გვანცა გამარჯობა. მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის. საუბარი უნდა დავიწყოთ აი 25 ნოემბრიდან. სწორედ ეს არის ქალთა მიმართ ძალადობის აღმოფხვრის საერთაშორისო დღე და იწყება ერთგვარად 16 დღიანი საერთაშორისო კამპანია. წელს ქალთა მოძრაობა მთავარ საკითხად ამ 16 დღიანი კამპანიის ფარგლებში დააყენა კანონმდებლობაში სექსუალური ძალადობის ჩანაწერის ცვლილება, რადგანაც არსებული განმარტება, როგორც ცნობილია, მთელ რიგ გარემოებებს უგულებელყოფს და შესაბამისად რიგ დანაშაულებებს ვერ აიდენტიფიცირებს, ვერ აღიარებს. აი, ზოგადი მიმოხილვით რომ დავიწყოთ, როგორც ამ საკითხის პრობლემურობით მთავარი დანაკლისი რა აქვს ამჟამინდელ ჩანაწერს და ასევე რას გვეუბნება საერთაშორისო სამართალი, აი საერთაშორისო პრაქტიკა და სტანდარტი როგორია. მოგესალმებით, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, რომ ამ თემაზე საუბრის უფლებას მაძლევთ და სიურცეს ამისთვის. მოდი დავიწყებ სტატისტიკით, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია სტატისტიკა, ყველა ეთერში გავიმეოროთ. 2014 წლიდან 2022 წლამდე სამწუხაროდ ამ სტატისტიკას ეს ბოლო კვირებში მიმატებული ძალადობის შემთხვევები და ფემიციდის შემთხვევები არ აქვს მიმატებული, თუმცა 190 ქალამდე არის მოკლული თავიანთი მეუღლეებისა თუ ყოფილი პარტნიორების მხრიდან. ამ სტატისტიკას როცა უყურებთ, ხედავთ, რომ ქალზე ძალადობა მისი ქალობის გამო, ნუ რა არის ხო ფემიციდი? ქალზე ძალადობა, იმიტომ რომ ის არის ქალი და იმიტომ რომ ის იღებს გადაწყვეტილებებს მისი პიროვნული ცხოვრების შესახებ, მისი სხეულის შესახებ და ეს ავტონომიური გადაწყვეტილებები არ სიამოვნებს ბრჭყალებში, ან ამ გადაწყვეტილებების მიმართ არ არიან მიმღებლები მისი ყოფილი პარტნიორები, ან ოჯახი, ან კულტურა და ასე შემდეგ. როდესაც ესეთი მომენტებული ძალადობის წინ შედგას ქვეყანა, მან აუცილებლად უნდა გამართოს პირველ რიგში კანონმდებლობა, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ, რომ კანონმდებლობაში არის დიდი ხარვეს. ამას მარტო სამოქალაქო საზოგადოების წევრები არ ხედავენ. სტამბულის კონვენცია და საერთაშორისო სამართლის ნორმები ბევრი წელია, ეს გუშინდა დღეს არ დაწყებულა, ბევრი წელია მიგვითითებენ იმაზე, რომ სისხლის სამართლის კოდექსში, კონკრეტულად 127 მუხლში, რომელიც ეხება გაუპატიურების ცნებას, გაჩნდეს ქალის ავტონომიურობის და ნების თავისუფლების განსაზღვრელი კონცეფცია, სიტყვა თანხმობა. მაყურებლისთვის მარტივად რომ იყოს გასაგები, არა იურისტი მაყურებლისთვის, ხო? როგორ ფორმულირდება ჩვენი ეხლანდელი მუხლი გაუპატიურების შესახებ? თუ ქალი, ან უბრალოდ ძალადობის მსხვერპლი, არის აუცილებლად ნაცემი, მას აქვს ფიზიკური გამოვლინებები ძალადობის და შეწინააღმდეგების, მხოლოდ ამ შემთხვევაში, როდესაც ექსპერტიზა ამას დაადგენს, ეს საქმე სასამართლომდე მივა გაუპატიურების მუხლით. სხვა არცერთ შემთხვევას ხას უსვამ, არცერთს, როდესაც ეს შემთხვევები შეიძლება იყოს ამაზე 5 და 10 მეტი, არ აღიარებს ჩვენი სისხლის სამართლის მოქმედი კოდექსი, რომ ეს შეიძლება იყოს ქალის გაუპატიურება. საინტერესო იქნება აი მაგალითის დონეზე, რომ თქვა, არსებული კანონმდებლობით რა შემთხვევები შეიძლება არ ჩაითვალოს სექსუალურ ძალადობად, როდესაც რეალურად აქვს ადგილი გაუპატიურებას, სექსუალურ ძალადობას და ასე შემდეგ. როდესაც ფაქტის წინაშე დგას ქალი, რომ ის თვლის საფრთხეს, რომ მას ან მოკლავენ, როცა რომ შეეწინააღმდეგოს, ან თუ დათანხმდა გარკვეულ არასასურველ, მისთვის არასასურველ სქესობრივ კომუნიკაციაზე, გადარჩება. ანუ ეს მარტივი ფორმულირება. შესაბამისად, იგი ფიზიკურად აღარ ეწინააღმდეგება მოძალადეს და რადგან აღარ ეწინააღმდეგება, მას არ აქვს კონკრეტული, თქვათ, ტანზე შემოხეული დალურჯებები და ასე შემდეგ, იმიტომ რომ პირველი შიში დგას სიკვდილის შიში.
ან მას იმუქრებიან სიცოცხლის მოსპობიდან, ის ფიქრობს, რომ ეს რისკი არის ძალიან რეალური. სხვა შემთხვევები განვიხილოთ, ჩვენ ქვეყანაში ძალიან მაღალია ქალებზე ეკონომიკური ძალადობა. იმ სიტუაციაში, როდესაც გემუქრებიან, რომ მაგალითად, და თქვა ეს არის პარტნიორთან ან მოქმედ მეუღლესთან კომუნიკაციის დროს და გეუბნება პარტნიორი, რომ შენ მასზე ხარ ეკონომიკურად დამოკიდებული, ის შეგიწყვიტავს სარჩოს, ის არ მოგცემს იმ ფინანსებს, რაც შენ გჭირდება სიცოცხლისთვის, ან არ გამოკვებავს შენს შვილებს, თუ არ დათანხმდები კონკრეტულ არასასურველ იმ სიტუაციისთვის არასასურველ ქმედებაზე, ანუ სქესობრივ კომუნიკაციაზე. ესეთი ტიპის თანხმობაც არ მიიჩნევა საერთაშორისო სამართლის მხრიდან, როგორც ქალის მხრიდან გამოვლენილი სრულფასოვანი ნების თავისუფლება. და როდესაც სისხლის სამართალი არ აძლევს მას უფლებას ან იმ სიტუაციაში, ან შემდგომ, როდესაც იგი ძალას მოიკრებს, ედავს მოძალადეს, ეს ითვლება ხარვეზად კანონმდებლობის და უდიდეს ხარვეზად. ასევე გავიხსენ ძალიან ძიმე, აი ახლა მოხდა ეს მონაზონის გაუპატიურებასთან დაკავშირებით, რომ სამწუხაროდ არც ერთი ძალაუფლებრივი სუბიექტი, არც ერთი ადამიანი, რომელსაც ზოგადად ქვეყანაში მიმდინარე ნარატივებზე ზემოქმედების საშუალება აქვს, არ გამოსულა ტელევიზიით ან თავისი სოციალური მედიით და არ მიუმართავს საზოგადოებისთვის და არ დაუგმია ეს ფაქტი. არ უთქვამს, რომ მოძალადეები უნდა იყვნენ სასტიკად დასჯილები. ანუ ჩვენ ვხედავთ რაღაც დრამატულ, საშინელ ძალადობრივ ფაქტებს, მაგალითად ერთი კვირის წინ ყოფილმა მეუღლემ მისი ყოფილი ცოლი ცოცხლად დაწვა და ამ ამ მოცემულობის განმარტებას ვერ ვიღებთ ვერც ერთ ძალაუფლებრივ სუბიექტისგან, რომ ეს არის ფემიციდის შემთხვევა. ეს არ არის ერთეული ტრაგიკული შემთხვევა. არც ერთ სკოლაში ჩემი ეხლანდელი მონაცემებით არ მიდის თუნდაც ამ ფემიციდის მომეტებულ სტატისტიკის პარალელურად ახალგაზრდა გოგოების ცნობიერების ამაღლება, რა არის ფემიციდი, როგორ ებრძოლონ, როგორ აღმოაჩინონ, ოჯახში თუ არ ელაპარაკება ვინმე, საჯარო სივრცეში მაინც უნდა ესაუბრებოდეს, ხო? ანუ ჩვენ ვხედავთ ყველა სივრცეში დახშული არის ფემიციდის სისტემურობის აღიარება და თითქოს რაღაც ეს არის ინდივიდუალური ტრაგედია. ეს არ არის ინდივიდუალური ტრაგედია. ჯერ ამაზე უნდა შევჯერდეთ. გვანცა საჯარო განცხადებებზე დაიწყეთ საუბარი, გამოხმაურებებზე და როგორც აღნიშნეთ, რეალურად ყოველი შემზარავი ტრაგიკული შემთხვევის შემდეგ ერთგვარი მოლოდინია, თუ რამდენად დაიმსახურებს ეს ამბავი ადგილს პოლიტიკურ დღის წესრიგში თუ საზოგადოებრივ დღის წესრიგში, გამოეხმაურებიან თუ არა თქვენ აღნიშნეთ ცნობილი სახეები, ასევე პოლიტიკოსები, რაც ხშირ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია, დაგმობენ თუ არა ქალთა მიმართ ძალადობას და აი რა განაპირობებს იმ ფაქტს, რომ საჯარო განცხადებები, სოციალურ ქსელში გამოხმაურებები, როგორც თქვენ აღნიშნეთ, განსაკუთრებით პირველი პირებისგან და ასევე ცნობილი საზოგადოებისთვის ცნობილი ადამიანებისგან ნაკლებად გვხვდება, ან თითქმის არ გვხვდება საერთოდ. ჩემი აზრით ამას განაპირობებს, არა მარტო ჩემი აზრით, ნუ ეს არის დასწავლილი პატრიარქალური ქცევა, რა ძამარტივად რო ვთქვათ. რატო ხო? ანუ მრავალი 10 წლეულის მანძილზე, 100 წლეულების და 1000 წლეულების მანძილზე დავისწავლეთ, რომ ქალებს ვექცევით მეორად სუბიექტებად, მეორად მოქალაქეებად და მათზე განხორციელებული არც ფსიქოლოგიური, არც ფიზიკური ძალადობა, არც მათი მკვლელობა არ ითვლება პირველ პრიორიტეტად, ხო? ანუ თუნდაც ის, რომ კანონმდებლობაში ცვლილება არის შესატანი, ეს გუშინა დღეს არ გაგვიგია, მაგრამ რატომ ღაც არავინ არ გამოჩნდა მანამ, სანამ საერთაშორისო ორგანიზაციამ აღიარა და გითხრეს, რომ თქვენი ევროპული მომავალი წარმოუდგენელია, პირდაპირ ესე გითხრეს კანონმდებლობის
უფრო, ასე ვთქვათ, სენსიტიურობის გარეშე, ხო? კანონმდებლობა უნდა გახდეს უფრო ქალზე ორიენტირებული. მოკლედ, ამას კიდევ ხელს უწყობს ძანშორს, რომ არ წავიდეთ პური ველი და ზოგადად ჩვენი სამოქალაქო სივრცეც. მხოლოდ რაღაც წარმოსახვით დაპირისპირებებში არიან ჩართული ჯგუფები და რეალური პრობლემების და რეალურ გამოწვევებზე ლაპარაკი მიიჩნევა არაპოპულარულად ან წამგებიანად. ეს არ უც, ეს არის რაც მითი, რომელიც უნდა დაიმსხვრეს. ასევე ის, რომ თითქოს რაღაც ხო ხვდებით, ანუ ქალების ღია მხარდაჭერა გულისხმობს მოძალადე მამაკაცების ღიად დაგმობას, რაც ასე ვთქვათ, ჩემი აზრით ბევრში შიშსაც იწვევს, იმიტომ რომ იმდენად ღია არის ჩვენი კულტურა მოძალადე მამაკაცების მიმართ და იმდენად გულმოწყალია, თქვენ ინტერვიუებიც რო ნახოთ, როგორ საუბრობენ ამ გარდაცვლილია მოკლული ქალების მეზობლები, ყველა საუბრობს როგორ საცოდავი იყო მკვლელი და როგორ შეელახა ამ მკვლელს თავისი ღირსება თუ თავისი ჭალებში ეგო თუ არ ვიცი რაც ქვია. ანუ ჩვენი კულტურა ძალიან გაჯერებული არის მოძალადის მიმართ კეთილგანწყობით და შესაბამისად ღია გამოსვლების შიშიც დარწმუნებული ვარ იმიტომ არის, რომ ასე მოძალადის დაგმობა უწევთ და შემდგომ ეშინია თან ნეგატიური მთელი თავდასხმის, იმიტომ რომ გადავხედოთ ქართულ სიტუაციას და კონტინგენტს ნებისმიერ ველში მოძალადე ჯგუფები არიან ძალიან დაწინაურებულები, პოპულარულები, ბევრი მიმდევარი ყავთ. აღსანიშნავია, რომ დედათა მონასტერში რამდენიმე დღის წინ მომხდარ დანაშაულს მონაზონის მიმართ ძალადობას, როდესაც საპატრიარქოს პრესის სამსახური ხელმძღვანელი ანდრია ჯაღმაიძე Facebook სტატუსით გამოეხმაურა, არ იყო ძალადობა ერთგვარად დაგმობილი. ეს ყოველივე შეფასებული იყო როგორც ანტიეკლესიური კამპანიის შედეგი, რომელსაც მისივე თქმით მედია ეწევა. არადა საზოგადოების ნაწილისთვის, მათ შორის რიგი ქალებისთვის, რომლებიც ძალადობრივ გარემოში არიან, შესაძლოა საპატრიარქოს პოზიცია ძალიან მნიშვნელოვანი და გადამწყვეტიც იყოს. ეს ამ საშინელ მოვლენაზე ესეთი გამოხმაურება მიუთითებს რაზე, ხო? როდესაც შენ ყავს მრევლი, რომელსაც აქვს შენი იმედი და არც თუ ცოტა არის საპატრიარქოს მრევლი ქართულ მოსახლეობაში, ისინი ელოდებიან შენგან მაღალმორალურ ორ და ყველაზე პირველი რაც არის ემოციურ მხარდაჭერას და შენ ამას არ აძლევ, ეს არის უდიდესი შეცდომა და ჩემი აზრით დანაშაული. რეალურად საპატრიარქო როგორც ძალიან ძლიერი ინსტიტუცია, სახელმწიფო როგორც ძალიან ძლიერი სტრუქტურა, ორივე უნდა ზრუნავდეს, რომ თავიანთმა მოქალაქეებმა იმდენად იგრძნონ თავი მყარად და ემოციურად და მორალურად ხელშეწყობილად, რომ დაიწყონ ძალადობის თემებზე ღიად ლაპარაკი. თუ ესე არც ერთმა არ დაგმო ღიად მოძალადე, რომელი ქალი გამოვა და რომელი ქალი იტყვის, რომ აი სასამართლოში მიმაქვს საქმე, იმიტომ რომ გამოვპატიურეს. აი სასამართლოში მიმაქვს საქმე, იმიტომ რომ ფსიქოლოგიურად ძალადობენ ჩემზე. ანუ ძალაუფლებრივი სტრუქტურებისგან ამ ქალებს ზურგი აქვს შექცეული. ქალებისგან არის გარკვეული მოლოდინები, რომ სწორედ ამ გადამწყვეტ ცვლილებებში თითოეული რგოლი იქნება ჩართული შესაბამისად და ასე ვთქვათ ადეკვატურად. პოლიტიკური ნება რამდენად არსებობს იმისთვის, რომ ქალების უფლებები იყოს დაცული ქვეყანაში? პოლიტიკური ნება მანამდე არ იქნება ღიად გაცხადებული ჩემი აზრით, მანამ სანამ გარედან არ იქნება ძალიან დიდი, ძალიან ფართო მასშტაბიანი კამპანია, ძალიან ბევრი ქალი მანამ სანამ არ მობილიზდება და არ იტყვის, რომ ჩვენ ვართ ამ ქვეყნის მოქალაქეები და ჩვენ გვჭირდება სპეციფიური დაცვა მომეტებული ძალადობისგან. ჩემი აზრით, ჩემი ძალიან სუბიექტური აზრით, ეს ნება შენელებული იქნება მანამდე. რაც შეეხება ცვლილებებს,
მე მაგალითად მგონია, რომ მიუხედავად იმისა, რომ 150 დეპუტატი და მხოლოდ 26 დეპუტატი ქალია, ეს ძალიან ცოტა მაჩვენებელია და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ გაიზრდება ეს მაჩვენებელი. მიუხედავად ამ ცოტა პირობებში, ანუ ცოტა რაოდენობის პირობებში, ეს ქალები ცდილობენ, რომ ფემიციდზე შიგნიდან ისაუბრონ. თუმცა ამას ვერ ვხედავ კაცი პოლიტიკოსების მხრიდან, რაც არის კიდევ ერთხელ სიმპტომი იმისა, რომ მაინც დუმან და მაინც არ აქვთ ან სურვილი ღიად ამ თემებში ჩაერთონ და ყოველთვის, აი ყველას გაგახსენებთ, თუ არ იცით, შეგიძლიათ ინფორმაციაც მიიღოთ იმ ქვეყნებში, სადაც ქალთა მიმართ ძალადობა შემცირდა, ყველგან მხოლოდ ქალები კი არის ბრძვიან, აუცილებლად კაცი პოლიტიკოსებისა თუ კაცი პოპულარული რების მხრიდან კეთდება ძალადობის დაგმობის განცხადებები. ანუ მხოლოდ ქალთა ბრძოლა არ არის ეს. ქალებმა უნდა გავზარდოთ ცნობიერება ფემიციდზე, ქალებმა უნდა ვისაუბროთ ჩვენ შემთხვევებზე, მაგრამ კაცების მხარდაჭერა ამ სიტუაციაში არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი. მადლობა გვანცა ინტერვიუსთვის. ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც აღნიშნე, თითოეული რგოლის შეფასება და მისი პასუხისმგებლობის აღება, ასევე თავად ქალების და კაცების სოლიდარობა და მხარდაჭერა ერთმანეთის. მადლობა თქვენ, რომ მომეცით საშუალება ამ თემაზე მესაუბრეთ.